sia. Mai sia dinera საქართველოს დილა. ო, კარგი გოგო ხარ. მე ყოველთვის მქონდა ოცნება, მე მუშავა ბავშვებთან. ის კი არა რომ საბავშვო ბაღში, საერთოდ მქონდა ოცნებაში მე მუშავა ბავშვებთან. იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს ბავშვები, ყოველთვის მიყვარდა, მეყვარება და ალბათ ჩემ სიცოცხლის ბოლომდეც ასე ვიქნები. დაიწყე მუშაობა მე პირველად საბავშვო ბაღში, ვალის საბავშვო ბაღში მუშაობდი მან 5 წელი. მე მივიღეთ აქ ბინა და გადმოვედით ახალციხეში. მნიშვნელოვანი იცით რა არის ჩემთვის, ის რომ მე ძალიან დიდი სიყვარული მაქვს ბავშვების მიმართ. ადამიანს რომელსაც არ აქვს სიყვარული ბავშვების მიმართ, ვერ იმუშავებენ ბავშვებთან. ბავშვები ეს სიმდიდრე არის ჩვენი. აი ნამდვილად არის სიმდიდრე. აი როცა ამ სიტყვას ვამბობ ხოლმე, სულ ნუ ახლა ამ სიტყვას არ ვიდა, როცა მაჟრიალებს თავში. აი ისე მიყვარს მე ბავშვები. აგერ 39 წელია მე უკვე მუშაობ ბავშვებთან და რა ვიცი, არასდროს არ მიფიქრია სადმე გადასულიყავი. აი ახლაც 63 წლის ქალი ვარ და მაინც მე სანამ შემიძლია, სანამ სული მიდგია და ენერგია მექნება, მე ყოველთვის ვიმუშავებ ბავშვებთან. დაახლოებით 77 წლიდან მუშაობ, დაახლოებით რამდენი თაობა იქნება ეს და აი ახლა ჩემი პირველი გამოშვება თაობა იქნება სადღაც 44 წლის ბავშვები. დავაკეთეთ, როცა ბავშვები მივიდა საბავშვო ბაღში. ეს ბავშვები არიან უკვე 4 წელია ჩემთან. მე ისინი მივიღე სულ პატარები იყვნენ, 2 წლისაები იყვნენ და ახლა უკვე 6 წლის ხდებიან და მიდიან სკოლაში. აი მაშინ ჩვენ შევქმნით ეს ხე, იზრდებიან ჩემი ბავშვები და აგერ არიან ჩემი ასაცდელები ყველა ამ ხეზე. აი რომ აბარია ეს 34 ბავშვი მთავარია ჯანმრთელები იყონ, არაფერი ერთმანეთს არ დაუშავონ. სიკეთე ყოველთვის იმარჯვებს ბოროტებაზე. ეს აუცილებლად უნდა იცოდნენ ბავშვებმა. ბავშვები რომ მოვლენ შენთან და მოგეფერებიან და შენს რომ მოეფერები, ეს დიდი სიხარულია საერთოდ ადამიანისთვის და პედაგოგისთვის, რა თქმა უნდა. აუცილებლად ბავშვებთან ახლო ურთიერთობა. ახლო ურთიერთობა და ბავშვების მიმართ სიყვარული. აი ეს აუცილებლად იქნება მე ყველაფერი კარგად.